აგერ მანქანის მეპატრონე ვამუშაოთ. აი ესე ვექცევით, აი. წავიდეთ, ახლა გამოვიტანოთ მეორე სათადარიგო კაპოტი. მოკლედ ახლა რო აგიხსნათ რა ნიუანსები აქვს რა აი აქ რო დააკვირდეთ ეს კაპოტი ჯერ ცოტა უსწორმასწოროც არის ესე რომ მოდის აი აქ არის ქვემოთ კუთხე ჩამოწეული აი შეხედეთ დააკვირდით აქ არის კუთხე ჩამოწეული ანუ რეალურად ახლა აქ იდეაში ეს ახლა ალუმინის არის აქ ამას იდეაში უნდა აბალგარკება და მე ისევ ალუმინით შედუღება უნდა და მე ისევ აბალგარკება და დამუშავება კიდე ფორმებსაც რო დავაკვირდეთ ხო აი აქ ანუ აი ესეთი არ ვიცი კამერაში ამდენად გამოჩნდა მაგრამ აი აქ ეტყობა ანუ ეს კანტი ცოტა რაღაცა უდათ მიდის ანუ აქედანაც ესე რო გამოხედავთ აი აქაც თითქოს რაღაცა ჩაღრმავებული აქვს ამასთან მიმართებაში რო ავიღოთ აი აქეთაც ცოტა სხვანაირი ფორმა აქვს ამას და ამას სხვანაირი ფორმა აქვს და მოკლედ ახლა ისე უნდა ვქონოთ რომ ამ კაპოტ დაახლოებით აი ამის ფორმა მიცეთ რა და ამ კრილოსთან მიმართებაში ცოტა სწორი რო გამოვიდეს აქაც ცოტა წაჩაქუჩება დაჭირდება რაღაცებს ხო ეს კაპოტი ოდნავ მაღლა არის ანუ ამის ცოტა დაბლა დაწევა შეიძლება და აქ ეს რო დაბლა დაიწევა ამასთან კიდე უფრო უარესად იქნება ესე უნდა იყოს და ნახეთ როგორ არის აქ ძალიან დაბლა არის აქ კიდე იზრდება დაზოში ნუ ეგ არის რაღაც არის ამ კაპოტში გადაიხადა 700 ლარი ანუ ორიგინალი არ ვიცი ალბათ კი უტყავს რა ასტრონომიული საუბარს რა მაგრამ ამ ნიუანსებზე მე პატრონისთან გავიარეთ უკვე და ის ეს ახლა რაღაცები ეს ახლა რეალურად ეს ახლა ჩვენი ბრალი არც არის იმიტომ რომ რა ნუ ესეთი ფორმა აქვს და ყველა ხვდება ამას რომ იხდი იაფს მაგრამ რაღაცა მინუსები აქვს რა ამ რაღაცას და რაღაცეები რაც გამოსწორებოდია რაც არის და მაშინ უნდა დაიკიდო რა ანუ ეხლა უკვე პირველად გავუკეთეთ ეს ჩამკეტის რავი რიგელი ხო როგორ ქვია ქართულად არ ვიცი ეს სამაგრის და ეხლა უნდა მოვარვთ ეს რეალურად ეს არ არის დამული ცოტა მოშეგული მოძრაობა ამის იქით აქეთ და გვიჩვენებს ეხლა ნახოთ ამა რა სიზავს ჩაიკეტება არ ჩაიკეტება აქეთ იკეტება აქეთ არ ვიცი კი არ მგონი აქეთაც რა მოგონ კაია აჰა ხო ტროსის პრობლემა ქონდა უბრალოდ ჩამკეტის ანუ ერთი ჩამკეტი კარგად არ აღებდა არ კეტავდა უბრალოდ და თუ ჩაიკეტებულ მერე გაღების პრობლემა ქონდა მოკლედ იქ ზამბარა ანუ ეგრეთ წოდებული პრუჟინა შეუცვალეთ ცოტა ფორმა და ამუშავდა და ეხლა რეალურად კეთავს რა აბა აუხსნე აკეთ აბა ნახე ახლა აბა ეს კიდე დააბრახუნე ძალიან კარგი დავაყენოთ ახლა ფარები ეს ის დაუზიანებელი ფარი არის დაზიანებული ფარი ის არის წამოწოლილი რომ არის ისვენებს მოკლედ ამას დავაყენებთ ბამპერი ჯერ კიდევ არ გაქვს მაგრამ ველოდებით რომ მოვიტანოთ წესით ერთ საათში მოვიტანს დავაყენებთ ჩამოვხუროთ კაპოტთან მიმართებაში ამ ფარს კონკრეტულად აი ეს ანუ არ აქვს არ მოყვა ეს არის ჩვენი BMW-დან BMW-ის ფარიდან მორჩენილი მაგრამ მოკლედ დიამეტრი სხვა აქვს ზომა სხვა აქვს და
არ ჯდება ბოლომდე კარგად. მაგრამ სხვა ვარიანტი არ გვაქვს, ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში და ეხლა ამით ვთქვით, რომ მივაყენოთ. როგორ დადგება მაგის მიხედვით, მე გადავწყვეტთ. დავტოვოთ თუ მოვატანოთ ახალი. 3 hours later. მოდი ახლა ჩამოხუროთ. მოგეთ ეს ფარი მოვარგეთ. აქ ეს სამაგრი კიდე არა გვაქვს. რაც უნდა იჯდეს ამაში. რეალურად ამას ცოტა რეგულირება უნდა იყოს, ეს რომ დაიჭიროს. ალბათ რა ვიცი მე მოგვიტას მე პატრონე. Hello მე პატრონე. რო ეს ცოტა შიგნით არის, ესე შესაწევი ეს ფარი. დანარჩენი ტაივანის ყვალობაზე ჩამოხუროთ. ესეთნაირად. ეს არეგულიროა და კიდე შიგნით შევა ჩამკეტებზე არ გვაქვს ჯერ დაჭერილი, უბრალოდ არის. ესეც ტაივანია და არზის, ესეც ჩაჯდება. შეცვლის ამას, იმიტომ ეს გაბზარული წამოიღეს. გადავუღოთ სურათები, დანარჩენი აქეთაც ეს სამაგრი უნდა, შიგნით დამაგდება. მოდი აქეთ ეს გამოვიდა. ეს არის AMG პაკეტის ბამპერი, რა მე მგონი ვიძე ნამდვილად ჯობია ვიდრე ჩვეულებრივი სტანდარტული რა. ეხლა რა გვინდა? ხო, ეს ბამპერი თლიანად უკვე დამაგრებული არის. წავა უკვე შესაღებად და მე უკვე ამ ბამპერს შეღებებზე ავაწყოთ. არ ვიცი, მაგ კადრებს გადავიღებ თუ არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში საბოლოო შედეგი ეს არის ამ ეტაპზე რა. ერთ კვირაში მოგვიყვანს უკან და ანუ აწყობის პროცესაც გადავიღებთ და განახებთ საბოლოო შედეგს. 1 week later. ერთი კვირა გავიდა, ცოტა მეტი. მოგვიყვანეს ML-ი. ეხლა გარეთ ხარი არის და გარეთ შემოვით, იმიტომ რომ ხმას პრობლემა არ ქონდეს. და ეხლა გარეთ გავიდეთ, გაჩვენეთ შეღებილს, კარგად არის ხოთა შორის შეღებილი და ეხლა უკვე უნდა ავაწყოთ მერსო. წავედით. ეს ყველაფერი ასაწყობია. მაგრარი ტაივანია რა. არაფერი არ ჯდება ერთი მეორეს. ეხლა დაგვრჩა ეს უსუფთავესი და ულამაზესი Mercedes-ის აბლიცოვკა, ეგრეთ წოდებული. ცხვირი სახე, ცხვირპირი. ანუ აი ესეთი ტაივანის რაღაცა ნაწილების აწყობას ნახეთ ჩუჩურენ. იმდენი დრომი აქვს რომ ანუ რობოტზე რო ყავდა შეფანებული და გაჭიმონ და გამოჭიმონ დაახლოებით იგივე რაღაც იგივე დრო უნდა. აი დამწუნებაზე რო არ ჯდება ერთი მეორეში ეს შპილკები. აი მოკლედ ჯერ ნერვების მომშლელია და მე რავით რომი აქვს ძალიან კარგი. ეხლა გიო აყენებს წყლის ბალონს, ბაჩოქს. სენო გადავიტანოთ და აქ კაპოტზე 1000 წვრილმანი არის აი ესენი აქ სამაგრები მოკლედ რა რაღაცებია. A few moments later. ეხა ეს ემბლემა გადაგვრჩა გადასატანი ახალ კაპოტზე.
უკვე ავაწყვეთ, წინაც მივაყენეთ თუ რამე იყო მისაყენებელი, ყველა შტეკერი ჩავაერთეთ, გავტესტეთ. წინა საქარემინის საწმენდებით მუშაობს, პარკინგები ჩავაერთეთ, რა ვიცი, ტუვანიგები ჩავაერთეთ, ყველაფერი ჩაერთებული მოკლედ. და ეს ღა იქნება ჩასაერთებელი მთავარ წყაროში. ეხლა გიო უკვე პატლინგებს აყენებს. აჰა, ჩოჯდა. თავისუფლზე. ეხლა უკვე ზედა პლასტმასს ვამაგრეთ, რა ვიცი, ფუფს. მაგერ მანქანის მეპატრონე, რომელიც სახეს მალავს. არ უნდა კამერასთან გამოჩენა და ვამუშაოთ. აი ესე ვექცევით, აი. სოდ დაეშვა უკვე მიწაზეც. აქ ეს ყველაფერი ავაწყვეთ. ერთადერთი აი ესენია, ამის სამაგრები. არა გვაქვს ამას მე თვითონ მეპატრონე იტირის და ჩასვავს, აი ესენი, ასე. ესენიც. ხო, ამის მინუსები რა არის? ტაივანს რა. აი ამეებში იტოვებს. აი ესეთ ფორმაც, ანუ ფარის ფორმა არა აქვს, ბამპერს თვითონ. ცოტა სხვა ფორმის არის. აქეთაც ანალოგიურად არის, ანუ ეს უფრო მორკალური არის ბამპერი, ვიდრე ფარი არის, საერთოდ დააკვირდეთ. ეგ არის დანარჩენი ჩამოხუროთ ახლა. ესეც ასე მეგობრებო, ეს სერიაც უკვე დასასრულს მიუახლო და რეალურად ნახეთ რა როგორ გავაკეთეთ, ანუ სირთულები ის იყო რომ ტაივანი არის და ცოტა რთული არის ამ მოდელზე ყოველ შემთხვევისთვის და საერთოდ ევროპულ მანქანებზე ტაივანი უფრო ძნელად ჯდება. იაპონურის იმდენი არის შემოყრილი რომ მოკლედ არის ხარისხებში ცხოვა და აქ მოკლედ ეს იყო რაც იყო რა, ბევრი რაღაც ნიუანსი იყო, რამაც გაგვაწოლა, რაც არ ჯდებოდა, მაგრამ რაღაცებს მაინც კისერი მოუგრიხე და გავაკეთეთ რა. შედეგი, რა ვიცი, საბოლოო შედეგი გიუღაჩვენოთ. ეს გამოვიდა, რაც არის ერთადერთი გვინდა რომ დამატებით პატარა ოფროუდზე წავიყვანოთ. ნახო დიაგონალებზე როგორ გადადის, როგორ გადმოდის ეს მანქანა, შეთანხმებულებიც ვართ მეპატრონესთან და უბრალოდ დროის ამბავი არის. ეს მანქანა არის გასაყიდი ავტომობილი. თუ მანამდე არ გაიყიდა ეს ავტომობილი, ჩვენ აუცილებლად გადავიღებთ ამის ტესტ დრაივს ოფროუდზე. კიდე რა უნდა გითხრა? ეს ვიზუალი გარე ბამპერი კი არის AMG პაკის, მაგრამ მეპატრონე სინამდვილეში დისკებს აყენებს კიდე ახალს. წამოდი ვაჩვენოთ ეგეც. მე მგონი ძალიან მაგარი დისკებია. ძალიან მოუხდება ნამდვილად. ხდება მივაყენოთ. მე მგონი GLS დისკები არის. ბევრად უხდება. არა? GLS დისკებია მე მგონი. არ ვიცი, მე მგონი ძალიან მაგრად მოუხდება. ეს შავი და ეს ორფერში აკვდება რა. მოკლედ სულ ეს იყო მეგობრებო, თუ მოგეწონა ჩვენი ვიდეო, დაალაიქეთ, გამოიწერეთ ჩვენი არხი აუცილებლად, იმიტომ რომ რავი, რაღაცას ვცდილობთ გაჩვენოთ რა როგორ ხდება და ჩვენც რავი, უფრო ყოფილები ვიქნები და მოხარულები რომ გამოიწერთ ჩვენს არხს. და ჩვენთვის არის ძალიან დიდი სტიმული ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა. ასევე მინდა გთხოვოთ რომ ჩვენს Facebook გვერდზეც გადახვიდეთ, აქ წერაში არის ლინკი, გამოგვყევით, მანდაც ნახავთ. იგივე შინაარსის კონტენტია, მაგრამ ისეთ ავტომობილებს შეხვდებით, რასაც ჩვენს YouTube არხზე ვერ ნახავთ. ამიტომ საინტერესო არის ეგეც და გთხოვთ, რომ იქნება გადახვიდეთ და იქაც გამოგვყევით.